прокуратурის მიზანი ჩემი ვარაუდით прокуратурам გამოძიება დაიწყო იმიტომ რომ მიეღწია ჩემთვის გაუთქმელობის ხელწერილის ხელის მოწერაზე ვინაიდან მანამ სანამ მე არ ვსარგებლობდი მოწმის სტატუსთან ვიყავი რიგითი მოქალაქე რომელიც დაინტერესებული ვიყავი აღნიშნული ფაქტით და ჩვენი ორგანიზაცია ახდენდა მონიტორინგს საგამოძიებო ორგანოს საქმიანობაზე прокуратураს არავითარი სამართლებრივი ბერკეტი არ გააჩნდა ჩემს წინააღმდეგ, ჩვენი ორგანიზაციის წინააღმდეგ, რომ ჩვენ არ გვესაუბრა ის, რაზეც ვსაუბრობდით. სწორედ ამიტომ არაწყობდა прокуратураს, რომ ეს ინფორმაციები გამოგეტანა და საჯაროდ მიგეწოდებინათ საზოგადოებისთვის და ამ